მოგესალმებით. კორომი გვაქვს, ხომ? კომიტეტის თომას კაც გახსენათ ვაცხადებ, უბრალოდ მინდა დამატებით დავამტკიცოთ დღეს ეს რიგში შევიდა ცვლილება, რამე თუ ახალ სპორტის და კულტურის და ახალგაზრდობის სამინისტროს ახალგაზრდობის საკითხები გამოეყო და განათლებაში გადავიდა, შესაბამისად ჩვენთანაც ესე დავაანონსეთ და დავაინიცირეთ, რომ ახალგაზრდობის კომიტეტში გადავიდეს, ბოდიში განათლების კომიტეტში გადავიდეს ახალგაზრდობის საკითხები და გთხოვთ დღის წესრიგი დავამტკიცოთ ამ სახით, ვინ არის მომხრე, რომ საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილებები შევიდეს. Tot ხელისაწვდომი დამინდასტროთ, მადლობთ. Ესე იგი, ჩვენ გვაქვს პირველი ეს საკითხი იქნება, ბატონი გიორგი ჩაკვეტაძე გააკეთებს ამასთან დაკავშირებით მოხსენებას, შემდეგ გვექნება სპორტული თაობის მე ეს არის ორგანიზაცია ეგეთი IPR-ი, მათი ესე იგი პროექტების და შესრულებული ესე ვთქვათ სამუშაოების შესახებ, ბატონი ზურაბერიკაშვილი არის და გააკეთებს ორამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი და მერე გვექნება საკონსულტაციო საბჭოში ცვლილებები ამ საბჭოს შემადგენლობაში. გთხოვთ დავიწყოთ პირველი საკითხი, ბატონ გიორგი. Am sakit hismere, cu ekneba, am astanda ca și rebit, kenchis, hladah, tot deputate. Madloba, mogu să am bit, vadon toș domare, mi-e să am bit comitetis sevrevs, tam stre stumrevs, țar mogit gen sakatos parlamentis, reglamentis, culilebas, proiect, romelit culis mops, sportis adahal gazul sakmeta comitetii, dan ahal gazdobis elementis, ca atlebis na meserebis comiteci, ca dat anas, am culilebis dan gaum dinare, შევა ცვლილება საქართველოს პარლამენტის 27 მუხლის მეორე პუნქტში და ჩამოყალიბდება შემდეგი რედაქციით: განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტი და ამავე პუნქტის ქვეპუნქტში სპორტის კომიტეტი. ეს ცვლილება განპირობებული არის ძირითად იმ ფაქტორით, რომ უკვე წინა კვირაში საქართველოს პარლამენტმა მიიღო ცვლილებები მთავრობის უფლებამოსილების წესში, მასთან დაკავშირებულ კანონებში, რაც გულისხმობს განათლების და მეცნიერების სამინისტროსთვის ახალგაზრდობის ელემენტის დამატებას. ეს ცვლილება განპირობებულია იმ ფაქტორით, რომ აქამდეც ძირითადად განათლების და მეცნიერების სამინისტრო ახორციელებდა ახალგაზრდების ხელშეწყობას. ეს შეეხებოდა როგორც ზოგად განათლებას, ისე პროფესიულ განათლებას და უმაღლეს განათლებას და მათ შორის არაფორმალური განათლების კუთხითაც ამ სამინისტროს ჰქონდა განსაკუთრებული როლი. შესაბამისად კულტურისა და სპორტის სამინისტრო დარჩა ამ ორი კომპონენტით და ახალგაზრდობის კომპონენტი გადავიდა უკვე განათლების და მეცნიერების სამინისტროში. ფიქრობთ, რომ აღნიშნული კანონპროექტი, რაც რეგლამენტში ცვლილებას ითვალისწინებს, სარკისებურად აისახება აღმასრულებელ ხელისუფლებაში განხორციელებული ეს ცვლილება, რომელიც, როგორც მოგახსენებათ, უკვე პარლამენტმა დაამტკიცა და 2024 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ცვლილებით არსებული პროგრამები და ის სიახლეები, რომელიც ამ სექტორში იგეგმება, მას შემდეგ, რაც, რა თქმა უნდა, თქვენი მხრიდან მხარდაჭერა იქნება ამ ცვლილებას, ვფიქრობთ, რომ ეს პროგრამები უფრო ეფექტიანად განხორციელდება და ჩვენი კომიტეტის მხრიდან უფრო ეფექტიანი ზედამხედველობა განხორციელდება და მათ შორის, რა თქმა უნდა, საკანონმდებლო საქმიანობაც უფრო გაადვილდება, რადგანაც პრინციპში ყველაზე ახლოს, რასთანაც არის ახალგაზრდული საკითხები, ახალგაზრდების მხარდაჭერა და მათი ხელშეწყობა, მათ შორის არაფორმალური განათლების კუთხით, მათ შორის განათლების კუთხით, ყველაზე ახლოს არის განათლებასთან. ის რეფორმები, რომელიც სექტორში მიმდინარეობს სამხრივ, საჭიროებს მხარდაჭერას, მათ შორის არის ბევრი იდეა და ინიციატივა, რაც ფიქრობთ, რომ ამ ცვლილების შემდეგ უფრო ადვილი გახდება მათზე ზედამხედველობა და უფრო ადვილი გახდება, რა თქმა უნდა, საკანონმდებლო საქმიანობა. აღნიშნული ცვლილება არიწვევს არანაირი ფინანსური კუთხით ზეგავლენას, მათ შორის არ ეწინააღმდეგება არც ერთ საერთაშორისო ხელშეკრულება, სრულ შესაბამისობაში მოდის ჩვენს კანონმდებლობასთან. რა თქმა უნდა, ფიქრობთ, რომ ეს ცვლილება იქნება კარგი სიახლე საპარლამენტო ზედამხედველობის, საკანონმდებლო საქმიანობის კუთხით. ეს არის ერთადერთი, რაც რეგლამენტის ამ პროექტით ცვლილებების შევა. თუ კი დამატებით რაიმე კითხვა გექნებათ, მზად ვარ, რომ უპასუხო. მას შემდეგ, რაც უკვე დაჩქარებული წესით არის დაინიცირებული ეს პროექტი, უკვე განათლების და მეცნიერების კომიტეტი განიხილავს შემდეგ კვირაში და ჩვენ სამი მოსმენით გვექნება საშუალება, რომ თუ რაიმე ცვლილება გახდება საჭირო ამ პროექტში, რა თქმა უნდა, შევიტანოთ. დიდი მადლობა. შეკითხვები ხო არ არის დეპუტატებისგან?
მოგესალმებით გიორგი. ინიციატივა, რომელიც თავრობის გადაწყვეტილებით ერთი უწყებიდან გადადის მეორე უწყებაში, ეს გასაგებია. მაგრამ აი კომიტეტიდან კომიტეტში გადასვლის საკითხი. ეს რასთან არის დაკავშირებული? კომიტეტი არასათანადოდ ანხორციელებდა ზედამხედველობას? იყო რამე პრობლემები ამასთან დაკავშირებით? თუ აი რამ გამოიწვია ეს გადასვლა? ეხლა კომიტეტი გასაგებია, მე ვფიქრობ, რომ აქამდეც შესაძლებელი იყო, მაგრამ დარჩა ამ კომიტეტში ეს ახალგაზრდობა. აი ეხლა რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, რის გამო? ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ ერთი არგუმენტი რჩება, რომ არასათანადოდ ანხორციელდება კომიტეტი ზედამხედველობის ფუნქციას. რა ვიცი, აი მე ასე მგონია და არ ფიქრობ თუ არა მაგას, რომ ამითი კომიტეტი მთლიანად გამოიფიტება და მარტო სპორტი დარჩება ამ კომიტეტში. მე ეს შეკითხვა მოგ თქვენ. მადლობა შეკითხვისთვის. რა შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, არა, სპორტის და ახალგაზრდობის კომიტეტი, მე ჯერ კიდე როდესაც საკრებულოს წევრი ვიყავი, ძალიან ბევრი შეხება მქონდა ის საქმიანობა, რომელიც ამ კომიტეტმა ამ ფორმით განახორციელა, მათ შორის პარლამენტის ამ მოწვევაში. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე არის გაკეთებული, ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, რა თქმა უნდა. თუმცა ის, რომ უკვე აღმასრულებელი ხელისუფლების რგოლში ახალგაზრდობა დაემატება პირველი ანვიდან განათლების და მეცნიერების სექტორს, ამ მხრივ პროგრამული ზედამხედველობის კუთხით, მათ შორის კომიტეტების ჩატარების კუთხით, მათ შორის შესაბამისი უწყებების ძირითადად, რაც განათლების და მეცნიერების სამინისტროს დაემატება, ეს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი ახალგაზრდობის სააგენტო, შესაბამისად მათი საქმიანობის ზედამხედველობის ანგარიშვალდებულების პარლამენტთან მიმართულებით ლოჯისტიკურად, ფორმალურად, განსაკუთრებით კომიტეტების ჩატარების კუთხით, რომ ერთ-ერთში გაიმეორებს იმ პროგრამებს, რომელიც აქვს განათლების, მეცნიერების და უკვე ახალგაზრდობის სამინისტროს, ჩატარდება შესაბამისი კომიტეტების საკანონმდებლო ცვლილებების და ინიციატივების შემთხვევაში, მხოლოდ კომიტეტი განათლების და მეცნიერების და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტი უკვე განახორციელებს ზედამხედველობას. თუმცა ის, რომ აქამდე ერთ სამინისტროში იყო როგორც სპორტი, ისე ახალგაზრდობა, ამ კუთხით ლოგიკური იყო კომიტეტები როგორც ფუნქციონირებდნენ, აქ არანაირი კითხვის ნიშნები არ ჩება ზედამხედველობის კუთხით. პირიქით, ძალიან ბევრი სიახლე ზუსტად სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის ინიციატივით განხორციელდა ამ სექტორებში. ასევე რაც შეეხება მეორე კითხვას, ეს არის მხოლოდ სპორტი რომ დარჩება ამ ცვლების შემთხვევაში ამ კომიტეტში? ეს არის ძალიან დიდი სექტორი, თქვენ ჩემზე გაცილებით დიდი ინფორმაცია ცოდნა გაქვთ სპორტის მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ის, რომ ცალკე სპორტზე იქნება ორიენტირებული კომიტეტი, ეს კიდევ უფრო კარგი იქნება და კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს მათ შორის სპორტის განვითარებას და სპორტის პოლიტიკის ზედამხედველობას. ასე რომ ვფიქრობ, რომ პროგრამული ახალგაზრდობის სააგენტოს, მათ შორის არაფორმალური განათლების იმ პროგრამებით და საერთაშორისო პროგრამებით, მათ შორის რომელიც პირველი ანვიდან უკვე ახალი სამინისტროს პირობებში გაგრძელდება და ახალი სიახლეებიც დაემატება ამ სამინისტროს, ფიქრობ, რომ პროფესიული განათლების კუთხითაც ყველაზე ახლოს ეს ისედაც იყო განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან და ამ შემთხვევაში ახალგაზრდობა ყველაზე ახლოს აღმოჩნდება განათლების და მეცნიერების სექტორთან კომიტეტის შემთხვევაში. ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ცვლილება არის, მხარდასაჭერი ცვლილება არის და აქ რა თქმა უნდა არანაირი ტიპის კითხვის ნიშანი არ ჩება საზედამხედველო ფუნქციასთან დაკავშირებით. ეს იქნება ერთ-ერთი სარკისებური ასახვა იმ ცვლილებისა, რომელიც განხორციელდა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. მე ასევე მინდა რომ დავამატო, რომ ის საქმიანობა, რომელიც სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტმა ამ შემადგენლობით, ამ დასახელებით განახორციელა ამ პერიოდის განმავლობაში, არის ისტორიული, არის ძალიან მნიშვნელოვანი და უკვე ჩვენი მხრიდან ამ მოწვევის განმავლობაში ვეცდებით, რომ მაქსიმალურად გავაგრძელოთ ეს საქმიანობა და უკვე ახალი სამინისტროს პირობებში, როგორც საკანონმდებლო, ისე საზედამხედველო კუთხით ჩვენი ფუნქციები განვახორციელოთ. მადლობა. მადლობთ. კიდე ხო არ არის? ეს ხო არ არის დამსწრე საზოგადოების საბჭოს წევრებს? არა. კარგი, ბატონ გიორგი, დაბრუნდით. თქვენ ბატონ გივის ანაცვლებთ, ხო? საჭიროა, რომ ამ საკითხს კენჭი უყაროთ, ვინ არის მომხრე,
ამ პარლამენტის რეგლამენტში ცვლილების შეტანის შესახებ გთხოვთ ხელისაწერი დამინდასტოროთ. დიდი მადლობა. მადლობთ. გვაქვს მეორე საკითხი, ეს არის IP სპორტული თაობის მიერ განხორციელებული დაგეგმილი პროექტების შესახებ ინფორმაციის მოსმენა. ბატონ ზურაბ ბერეკაშვილს გთხოვთ. მე წინასწარ მინდა გითხრათ, რომ წავიკითხე, განვიხილე მათი მოხსენება და ძალიან საინტერესო რაღაცები და საინტერესო ორგანიზაცია ეს. მით უმეტეს, ბატონი გიორგი გვესწრება ახალგაზრდა ახალგაზრდობის საკითხები ცოტა ხანში რომ გადმოვა განათლების კომიტეტში, იცოდეთ, რომ ეს ერთ-ერთი საინტერესო ორგანიზაცია ახალგაზრდების მხრივ. ისმენთ. მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში. მადლობა ამ შესაძლებლობის, რომ დღეს მაქვს საშუალება ვისაუბრო ორგანიზაცია სპორტულ თაობაზე, ორგანიზაციაზე, რომელიც დაახლოებით 5 წელია რაც მუშაობს და სწორედ სპორტსა და ახალგაზრდობის სფეროს მიმართულებით ამ სექტორში ოპერირებს. ჩვენმა ორგანიზაციამ არასრულ 5 წელში საქართველოს 12 ქალაქში 80-ზე მეტი სპორტული ღონისძიება ჩაატარა, დაეხმარა სპორტულ ფედერაციებს, რომ ჩაგვეტარებინა ერთად სხვადასხვა ტიპის ჩემპიონატები და ღონისძიებები და ამ ყველაფერში იყო 1000-მდე ახალგაზრდა ჩართული საქართველოს 12 კუთხიდან. სპორტული თაობის მთავარ მიზანს წარმოადგენს სწორედ სპორტული ფედერაციების ხელშეწყობა, დახმარება და ახალგაზრდების ჩართვა მოხალისეობრივი საქმიანობის გზით სპორტულ ღონისძიებებში და არა მარტო. სპორტული თაობა 2018 წელს დაარსდა, თუმცა 2015 წლიდან ჩვენი გუნდის წევრები ჩართული იყვნენ სხვადასხვა ტიპის სპორტულ და არა მარტო სპორტულ ღონისძიებებში, იღებდნენ გამოცდილებას, რამაც მოგვცა ცოდნა, გამოცდილება, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ გვემართ, ასე ვთქვათ, პროცესში დაგვიარსებინა ორგანიზაცია, რომლის საშუალებითაც დღესდღეობით საკმაოდ ბევრი აქტივობა იგეგმება როგორც სპორტის სექტორში, ისე ახალგაზრდობის სექტორში. ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი მიმართულება. ეს მიმართულება პირველ რიგში არის სპორტული ღონისძიების ორგანიზებაში ხელშეწყობა ფედერაციებისთვის, რომლის ფარგლებში მუშაობს საქართველოს ჭიდაობის, კრივის, საწყლოსნო სახეობათა, სამბოს და სხვა ეროვნულ ფედერაციებთან და ამას გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი მიზანი არის დავეხმაროთ სპორტულ ფედერაციებს სხვადასხვა ტიპის ღონისძიების ორგანიზებაში. ჭიდაობის ფედერაციის წარმომადგენლები გვესწრებიან და ურმესი მადლობა, იმიტომ რომ პირველად სწორედ ჭიდაობის ფედერაციამ მოუწია საშუალება, რომ ჩართულიყავით მათ მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაში და დღეს დიდი სიამაყით მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ეროვნული ჩემპიონატების კი ისეთივე დონით ტარდება როგორც ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატების და ჩვენი დახმარებით საქართველოს ჭიდაობის ფედერაცია ძალიან კარგად ატარებს ეროვნულ ჩემპიონატებს და არა მარტო. შემდეგი მიმართულება ეს არის ახალგაზრდები, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ახალგაზრდებისთვის იყოს ძალიან ნაყოფიერი და საინტერესო აქტივობები და ჩვენი პარტნიორების დახმარებით შევთავაზოთ მათ როგორც სახალისო მხიარული აქტივობები, რომ დავაინტერესოთ ისინი სპორტით და შემდეგ უკვე მივცეთ საშუალება, რომ ჩაერთონ არაერთ სპორტულ ღონისძიებაში, მიიღონ მოხალისეობრივი გამოცდილება და ამ ყოლაფრით, რა თქმა უნდა, დაეხმარონ როგორც სპორტულ ფედერაციებს, ისე ჩვენ. და მე სამე დამეთანხმებით ყველა, რომ სოციალურ ქსელებში აქტიურობა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღესდღეობით. ჩვენ ვცდილობთ, რომ ქართულ სპორტსმენებს, ქართულ ახალგაზრდა სპორტსმენებს განსაკუთრებით ხელი შეუწყოთ და ჩვენ მიერ განხორციელებული აქტივობებით დავეხმაროთ მათ ცნობადების ამაღლებაში. ვინაიდან სპორტი და ახალგაზრდობა გადაჯაჭვული საკითხია, მით უმეტეს ჩვენ ჭრილში ჩვენ ორივე მიმართულებით მუშაობთ და ვცდილობთ, ვეცდებით, რომ გაგიზიაროთ ჩვენი ხუთწლიანი გამოცდილება და ამ პერიოდში როგორ იყვნენ ახალგაზრდები ჩართული სხვადასხვა სპორტის სახეობების ღონისძიებაში. როგორც უკვე აღინიშნა, ჩვენმა გუნდმა 2018 წლიდან დაიწყო მუშაობა და მას მერე იზრდება ჩვენი ჩართულობის დონე და ღონისძიების რაოდენობა სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებში. პირველ რიგში დავიწყეთ ჭიდაობის საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი 2018 წელს, ხოლო 2019 წელს ჰქონდა უკვე 4 საერთაშორისო ჩემპიონატი და 10-ზე მეტი ეროვნული ჩემპიონატი. საერთაშორისო ჩემპიონატები იყო მათ შორის ხელბურთის მსოფლიო თასი, ჭიდაობის მსოფლიო ჩემპიონატი ვეტერანებში, ასევე იყო ევროპის ჩემპიონატი წყალბურთში და გარდა ამისა ჩვენ ჰქონდა ჭიდაობის საერთაშორისო გრან-პრი. მართალია, კოვიდ პანდემიამ გავლენა იქონია ჩვენ საქმიანობაზეც და ეს წელი შედარებით უფრო ინერტული იყო, თუმცა 2021 წლიდან ჩვენ გავაგრძელეთ საქმიანობა, დაუკავშირდით კიდევ რამდენიმე ფედერაციას და მას შემდგომ, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ვზრდით, რა თქმა უნდა,
როგორც ფედერაციებთან თანამშრომლობის რაოდენობას, ისე მოხალისეთა არეალსა, დემოგრაფიას და მათ ჩართულობას სხვადასხვა ღონისძიებებში. წელთავანდელი წელი არის ძალიან გამორჩეული და განსაკუთრებული, ვინაიდან გადავწყვიტეთ, რომ გარდა იმისა, რომ ვაორგანიზებთ ეროვნულ ღონისძიებებს და საერთაშორისოს მათ შორის, წავსულიყავით ჭიდაობის მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც თურქეთში გაიმართა და ჩვენი ორიენტირი იყო 17 წლამდე მოჭიდავეთა გამოსვლა, ვინაიდან ეს არის ასაკი, როცა სპორტსმენები პროფესიონალურ კარიერაში პირველ ნაბიჯებს დგამენ. რა თქმა უნდა, გამორჩეული იყო და სწორედ მას შემდეგ შევქმენით პირველი ჟურნალი, რომელიც მიეძღვნა სწორედ 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატს 17 წლამდე ასაკში და სპორტსმენების გამოსვლას, რომელიც რა თქმა უნდა გაფორმებულია როგორც ფოტოებით, ასევე ტექსტობრივი ინფორმაციით და QR კოდების საშუალებით, ვიდეოებით, რათა სრულყოფილი გახდეს, ასე ვთქვათ, ნაშრომი. ხოლო მოგვიანებით დაიწერა ასევე კიდე ერთი ნაშრომი, რაც არის მოჭიდავეთა ასპარეზობის შეჯამება, სტატისტიკა და ტენდენციები 2021-2023 წლებში და ამ ყველაფერმა დაუდო ჩვენს ახალ პროექტს სათავე, რომელსაც ეწოდება სიმბოლურად თაობა. მოგახსენებათ, დღესდღეობით ყველა ორიენტირი ძირითადად გადატანილი არის პროფესიონალურ სპორტში მიღწეულ შედეგებზე, როგორც სოციალური მედიის, ისე ძირითადად გულშემატკივრის ძირითადი დრო ეთმობა ხოლმე იმას, რომ პროფესიონალურ სპორტსმენების წარმატება აღნიშნოთ ხოლმე და რატომღაც გავიწყდება ახალგაზრდა სპორტსმენები, ნუ შედარებით რა თქმა უნდა, რომლებიც ასაკობრივად ძალიან დიდ წარმატებებს აღწევენ ხოლმე და ეს ხალხი არის ადამიანები, რომლებიც ძალიან მალე გააცნობენ თავს მსოფლიოს, გახდებიან ის ჩემპიონები, რომლებითაც ძალიან მალე ვიამაღებთ. სწორედ ამიტომ შეიქმნა ეს ნაშრომი, რომელიც გულისხმობს 17 წლამდე მოჭიდავეთა ასპარეზობას, შედეგებს და ანალიზს, რამდენი რეგიონი არის ჩართული, როგორ მონაწილეობენ, რომელი კლუბები არიან ამ ეტაპზე ლიდერები. ჭიდაობასთან ჩვენი თანამშრომლობა, ის რომ ჭიდაობა არის ქართული სპორტის ერთ-ერთი ფლაგმანი და ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სპორტის სახეობა, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ თამამად ვისაუბროთ, თუ რა ეტაპზე არის ახლა, რა წარმატებები და გამოწვევები აქვს, რაც საბოლოო ჯამში მოგცემს ფართო სურათს რა მიმართულება სპორტის ამ სახეობაში ახალგაზრდების მიმართულებით და ჩვენ რა თქმა უნდა გეგმავთ, რომ სხვა სპორტის სახეობებშიც მოვამზადოთ მსგავს ტიპის ნაშრომები და ხელი შევუწყოთ ჩვენი კუთხით ახალგაზრდების განვითარებას, ახალგაზრდების და პროფესიონალურ სპორტის. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ამ შემთხვევაში თბილისის მერიასთან ერთად, ეს არის ფანკლუბ ლიგა, სპორტული თაობის ერთ-ერთი პროექტი, რომელიც დაიწყო 2018 წლიდან და იმართება საფეხბურთო კლუბების ფანკლუბებს შორის. მონაწილეობენ როგორც ქართული, ისე უცხოური გუნდების ფანკლუბები და 6 წლის განმავლობაში ტურნირი 6-ჯერ ჩატარდა, ყოველწლიური ფორმატი აქვს. ბოლო 3 წელი არა თბილისის მერია ჩვენი თავარი მხარდამჭერია და სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ ამ პერიოდის განმავლობაში საკმაოდ განვითარდა როგორც ინტერესი, ისე ჩართულობა და ჩვენი სურვილი და გეგმა, რომ მსგავს ტიპის კიდევ უფრო მეტი ღონისძიება შევქმნათ, რაც მასობრივ სპორტს დაეხმარება. და უნდა გადავიდე აუცილებლად ახალგაზრდებზე, ჩვენი გუნდის წევრებზე, რომლებიც ჩართულები არიან და ჩვენს რა თქმა უნდა ვცდილობთ იმას, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ მათ, ჩაუტაროთ ტრენინგები, მივცეთ სხვადასხვა ტიპის გამოცდილება, რომ მათ ჰქონდეთ საბოლოო ჯამში ის შედეგი, რა ჩვენ გვინდა. სპორტული თაობა, როგორც უკვე აღინიშნა, საქართველოს მასშტაბით ატარებს ხოლმე ღონისძიებებს და ამ პერიოდის განმავლობაში დაგვიგროვდა 80-მდე ღონისძიება, რომელიც საქართველოს 12 ქალაქში ჩავატარეთ. დემოგრაფია მართლაც საინტერესოა და ჩვენი მთავარი ეპიცენტრი იყო ის, რომ არ გაგუკეთებინა ორიენტირი მხოლოდ თბილისელ მოხალისეებზე და საშუალება მიგვეცა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც რეგიონებში არიან. დღესდღეობის სპორტულ თაობას ზემოთ აღნიშნულ რეგიონებში ყავს უკვე თავის წარმომადგენლები, მოხალისეები, გუნდის წევრები, რომლებმაც მიიღეს გამოცდილება ჩვენთან ერთად ჩაატარეს ესე თუ ის ღონისძიება, დაეხმარეთ სპორტულ ფედერაციას, რომ ეს ღონისძიება ყოფილიყო ბევრად უფრო დახვეწილი, ორგანიზებული და ამის წყალობით ისინი არიან ბევრად უფრო განვითარებულები, ღებულობენ უკვე მონაწილეობას ადგილობრივ აქტივობებში და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ხელს უწყობს ჩვენ განვითარებასაც.
და კიდევ ერთი დეტალი გადაკვეთა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გვაქვს ჩვენ გუნდში არიან ადამიანები რომლებიც 2017-18 წლებიდან მოდიან გვეხმარებოდნენ იქამდე სანამ სპორტული თაობა დაარსდებოდა დღეს ადამიანები საკმაოდ წარმატებულები არიან სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ და ერთ-ერთი მთავარი წერტილი რასაც აღნიშნავენ ისინი არის ის რომ სპორტულმა თაობამ და ამ ღონისძიებებმა რომლებიც ჩვენ ფედერაციებთან ერთად ჩავატარეთ მოხდა და მისცეს მათ გამოცდილება და საშუალება რომ დღეს ყოფილიყვნენ იქ სადაც ახლა წარმატებულები არიან და ერთი პატარა მაგალითი უნდა აღვნიშნო აუცილებლად ერთი პატარა მაგალითი უნდა აღვნიშნოთ სპორტულმა თაობამ ამ პერიოდის განმავლობაში გარდა ჩატარებული ღონისძიებებისა მისცა სხვადასხვა ადამიანებს საშუალება რომ განვითარებულიყვნენ სხვადასხვა მიმართულებით ერთ-ერთი ესეთი ჩვენი გუნდის წევრი და მოხალისე იყო ელენე ტაბლიაშვილი რომელიც ჩაერთო ჭიდაობის საერთაშორისო გრან-პრიზე მიიღო გამოცდილება აქტიურად ესწრებოდა სხვადასხვა ღონისძიებებს და საბოლოო ჯამში დღეს ელენე არის პირველი ქართველი ქალი მსაჯი ჭიდაობაში რომელსაც აქვს საერთაშორისო არბიტრის სტატუსი და ესეც ვფიქრობ რომ ძალიან წარმატებული დიდი წარმატებაა როგორც ჩვენთვის ასევე ჭიდაობის ფედერაციისთვის და ძალიან გვახარებს ეს ფაქტი. და რა თქმა უნდა უნდა გადავიდე ბოლოს სოციალური მედიის ნაწილზე და იმ აქტიურობაზე რომელსაც ჩვენ თავაზობთ ხოლმე ჩვენი გუნდის წევრებს შესაბამისად მინდა კიდევ ერთხელ მკაფიოდ აღვნიშნო რომ ახალგაზრდებისთვის და ზოგადად ქართული სპორტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ დღეს ინოვაციების პერიოდში მაქსიმალურად აქტიურად მივაწოდოთ მათ ინფორმაცია როგორც ახალგაზრდა სპორტსმენების შესახებ ასევე პროფესიონალური სპორტსმენების და უპროსებს შორის განხორციელებული შედეგების შესახებ. ჩვენი ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, აქტიურად აშუქებს იმ ღონისძიებებს, რომელზეც ვართ, ვაორგანიზებთ და ყველაფერი იდება ხოლმე ინფორმაცია, ფოტო, ვიდეო გალერიები და პლუს ამას საზღვარგარეთ, როცა გამოდიან ქართველი სპორტსმენები, არ აქვს მნიშვნელობა სპორტის სახეობას და ასე აქვს, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მათი ცნობადობის ამაღლებას შევუწყოთ ხელი. მით უმეტეს ისევ და ისევ ჩვენი ორიენტირი არის ახალგაზრდა სპორტსმენებზე, რომელთა ცნობადობა და ამ ეტაპზე არ არის დიდი, თუმცა რამდენიმე წელში ჩვენ ვიამაყებთ იმ სპორტსმენებით და ჩვენც ვამაყობთ ამ ეტაპზე იმით, რომ გვაქვს ძალიან კარგი ფოტო, ვიდეო გალერია, ძალიან ლამაზი არქივი, რომელსაც გამოვიყენებს უახლოეს პერიოდში, უკვე 2016 წლიდან ჩვენ დაგვიგროვდა ძალიან კარგი არქივი და ვიამაყებთ იმ ადამიანებით, მოვამზადებთ და ვნახავთ, როგორ ემზადებოდა ეს ხალხი, როგორ განვითარდა და როგორ მივიდა იმ წერტილამდე, რომელსაც ძალიან მალე ერქმევა ევროპის მსოფლიოს თუ ოლიმპიური ჩემპიონი. არ ვჩერდებით რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან რომ დეკემბერი არის ხოლმე ეროვნული ჩემპიონატების თვე. ჩვენ ძალიან აქტიური ღონისძიებები გვაქვს, აქტიური პერიოდი გვაქვს. 15-მდე ღონისძიება დაგვრჩა ჯერ კიდევ წლის ბოლომდე. მათ შორის არის ეროვნული ჩემპიონატები, როგორც თავისუფალ და ბერძნულ ჭიდაობაში, ასევე კრივში, სხვადასხვა ტიპის აქტივობები, როგორც აღვნიშნეთ, დღეს მოხალისთა საერთაშორისო დღეა და ჩვენი გუნდისთვის დაგეგმილი გვაქვს სხვადასხვა ტიპის ღონისძიება. დღესვე პარალელურად ტარდება საერთაშორისო ტურნირი თავისუფალ ჭიდაობაში და ჩვენი გუნდის ნაწილი იქ ეხმარება რა თქმა უნდა ფედერაციას და საბოლოო ჯამში წლის ბოლომდე გეგმავთ რომ კიდევ 15 ღონისძიება როგორც სპორტული ისე არასპორტული ჩავატაროთ ხოლო რაც შეეხება 2024 წელს რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო წელი არის და გეგმავთ ამ მიმართულებით აქტიურობას პირველი რაც იქნება ჩვენთვის მთავარი ეს არის რომ ეროვნულ ღონისძიებებს კიდევ უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ კიდევ უფრო მეტ ფედერაციასთან ერთად ჩავერთოთ სხვადასხვა ღონისძიებაში და ძირითადად რადგან ეროვნული ჩემპიონატები უფრო სასახში ახლა დეკემბერში ტარდება ახალგაზრდულ ასაკებში ჩარჩა და ახალგაზრდულ ასაკის ეროვნულ ჩემპიონატებში ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას და პარალელურად ვეცდებით მაქსიმალურად და გვაქვს უდიდესი სურვილი და მზაობა დავესწროთ ღონისძიებებს რომლებიც საქართველოს საზღვრებს გარეთ გამართება რამდენიმე სპორტის სახეობაში და ჩვენი არქივი რომელიც ამ ეტაპზე ძირითადად იქნება ეროვნულ ჩემპიონატებზე და გავამრავალფეროვნოთ საერთაშორისო ღონისძიებებით და მესამე მოხალისეების ნაწილში გვინდა გსურს რომ მათ კიდევ უფრო მეტი აქტიობა შევთავაზოთ ეს შეიძლება იყოს ტრენინგები ან შეიძლება იყოს ბანაკები და ვფიქრობ რომ ეს სფერო იმსახურებს უფრო მეტ ყურადღებას და გსურს რომ ჩვენი პატარა წვლილი ამ ყველაფერში შევიტანოთ ცხადია არსებობს არაერთი გამოწვევა რომელზეც
რომელიც მივიღეთ ამ 5 წლის განმავლობაში, ბევრი დადებითი მხარეა, ჩვენ შესთავაზებს ვისწავლეთ და წინ გვაქვს ძალიან ბევრი გეგმა, რომელსაც ეტაპობრივად ვეცდებით, რომ იმედი მაქვს თქვენი ხელშეწყობით განვახორციელოთ. უბრალოდ გვინდა და გეგმავთ, რომ სპორტსა და ახალგაზრდობის სფეროს განვითარებაში ჩვენი მცირე წვლილი შევიტანოთ. დიდი მადლობა. მადლობთ. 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 ანუ ზურაბში გნებავთ აქედან იყავით და თუ შეკითხვა ექნებათ, თუ გინდა იქ დავძაეთ, თუ გინდა აქედან უპასუხეთ. არის შეკითხვები, სხვადასხვა შეკითხვები გაქვთ? შეკითხვა არ მაქვს, თუ შეიძლება. ზანეთ. მადლობა ბატონო ზურაბში. მე ფედერაციის წარმომადგენელი. ბატონო მაია. ბატონო მაია ჯერ დეპუტატებს აქვს. ხო არა გაქვთ? ეხა გთხოვთ. მოგესალმებით, მაია აზარაშვილი, ეროვნული ფედერაცია სპორტი ყველასათვის. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ, ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო ჩვენთვის ფედერაციებისთვის და თუმცა აქვე აღნიშნავთ, ჩემთვის სიახლე იყო. რა თქმა უნდა, დეტალებს აწვრთნებს ახლა აქ არ გავივლით, მაგრამ სურვილი გვაქვს ჩვენ ფედერაციებს, რომ სამინისტროს საიცემო ნიშნოთ ყველა ფედერაცია და ეს მოკლე ინფორმაცია დაგვიგზავნოთ, თუ შემდეგ გავაგზავნოთ კონტაქტი და ურთიერთსაქმიანობა. მადლობა, სიამოვნებით, გამოგიგზავნით აუცილებლად ყველაფერს. მოგესალმებით, პარლამენტის საკონსულტაციო საბჭოს წევრი კესო ჩხიკვაძე, ძალიან საინტერესო იყო თქვენი პრეზენტაცია. ვფიქრობ, რომ მოხალისეთა ინსტიტუტი არის საქართველოში, მხოლოდ ახლა იდგავს, ასე ვთქვათ, ნავიჯებს დგავს და ძალიან მაღალი ევროპული სტანდარტია. მინდა გითხრათ, რომ თქვენი მუშაობა, თქვენი აქტიურობა სპორტულ ფედერაციებთან მიმართებაში და არა მარტო სპორტულ ფედერაციებთან მიმართებაში, მასობრივი სპორტის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. არაერთ სპორტულ ფედერაციას აქვს თქვენთან კარგი გამოცდილება თანამშრომლობის და მინდა გითხრათ მადლობა და ასევე მინდა აღნიშნო, რომ სახელმწიფო ინსტიტუტებიდან თქვენთვის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ბატონო ირაკლი, იქნება რაღაცაზე სახელმწიფო ინსტიტუტებს სპორტის მიმართულებით თანამშრომლობა ერთგვარი დახმარებაზე გვეფიქრა, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდა თაობა არის ინოვაციური, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი ევროპული სტანდარტი შემოიტანა საქართველოში და ასე ვთქვათ პირველ ნაბიჯებს დგას. დიდი მადლობა. მადლობთ. დიდი მადლობა. ხო არ არის? სურვილები. მე შეკითხვა არ მაქვს. უბრალოდ მინდა გამოეხმაურო აი ჯერ მოხსენებას. წინვალე იყო, გამოცდილება უკვე დაგროვილია და ძალიან სასიამოვნოა, როდესაც სპორტის მიმართულებით და ახალგაზრდობის მიმართულებით აი ესეთი ღონისძიებები ჩატარებულია და უკვე ჩადება. აი თქვენი ორგანიზება იმაშის მეტყველებს, რომ ეს წყინვალე მაისურები დაგვიგეთ ყველა წევრს ამისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ორგანიზაცია ძალიან მალე მოწინავეთა რიგებში იქნება. უღრმესი მადლობა. სხვას არავის არ ახალაფერი შეკითხვა. მე რამოდენიმე საკითხი მაქვს, არის ვინმე? აბა ბატონ დავით. გამარჯობა, მოგესალმებით. მე მაინტერესებს ერთი კითხვა მაქვს, ძირითადი დაფინანსების წყარო თქვენთვის რა არის? თქვათ მიმდინარე წლების ბიუჯეტს წინასწარ ადგენ თუ რაღაცა ღონისძიებები იგეგმება და შემდეგ მოიძიებთ ამ დაფინანსებას, რითაც ეს უნდა განახორციელოთ? ჩვენ არ გვაქვს დაფინანსება, მუშაობ სპორტულ ფედერაციებთან, როგორც უკვე აღინიშნა და აქედან გამომდინარე ფედერაციებთან თანამშრომლობის ფარგლებში გვაქვს ხოლმე ბიუჯეტი, რომელსაც შემდეგ მთელი წლის განმავლობაში გამკარგავთ. დაფინანსებელი ამ ეტაპზე არ ყავს პარტნიორი ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენი მოხალისეებისთვის გვეხმარებიან ხოლმე, რომ რაღაცა აქტივები მოვეწყოთ. სხვა წყარო დაფინანსების ამ ეტაპზე არ არის. კარგით, მე რამოდენიმე შეკითხვაც მაქვს და თხოვნაც მაქვს თქვენთან. პირველ დავიწყოთ იმითი, რომ თქვენი მესამე მიმართულებაზე, რომელზეც თქვენ ძანეთ ეს სოციმედიაში აქტიურობა, ჩვენი თხოვნა არის და შეთავაზება არის ჩვენი მხრიდან, რომ შეგიძლიათ აქტიურად გამოიყენოთ კომიტეტის, ასე ვთქვათ, საინფორმაციო გვერდი და ჩვენი კომიტეტის წევრები თუ საჭირო არის და ასევე თანამშრომლები, რომ აქტიურად გავცვალოთ ინფორმაციები, გქონდეს ჩვენი ინფორმაციაც, თქვენს მიიღებთ და ასე შემდეგ. ეხლა სანამ კიდე შეკითხებზე გადავალ, მინდა ვთქვა, რომ დღეს ჩვენ გვესწრება ამ საკითხთან დაკავშირებით არის მოწვეული
olimpiuri campioni, psopliu campioni, ce mi-a cargi me gobare, revaz mi-a dat rașul, mi-a dat rog, la mie salmot, la tot. Am avut rost, dresare, saita șorii sunt reale, psopliu mohalise, bista, kilot sau am dresat cu enda, și cu la sulet sau, mi-a dat ყველა ვინც სპორტში დაკავებული იცის რომ ამხელა მნიშვნელობა აქვს მოხალისეს, ამხელა ესე ვთქვათ უფლებები ეძლევა მას და როდესაც სტარდება დიდი ორგანიზაცია ღონისძიება, როგორც არის ოლიმპიური ღონისძიება, ან თუნდაც ოლიმპიადა ან მსოფლიო ჩემპიონატი, მოხალისეები ერთ-ერთი ძირითადი და წამყვანები არიან. Მე ვიცი რომ მომავალ წელს უამრავი საერთაშორისო ღონისძიება არის დაგეგმილი საქართველოში და ვფიქრობ რომ თქვენი მონაწილეობა იქ აქტიური იქნება და ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ 40000 გამომწერი ყავთ თქვენ Facebook-ზე და ეს რას ნიშნავს ისინი თქვენი ორგანიზაციის წევრები არიან? Ara, rat, cum am dat izinierian, ჩვენი გვერდის აყურებლები, ადამიანები, რომლებიც გვენდობიან, ჩვენთან ერთად არიან, ნახულობენ, ჩვენგან სიახლეებს და ყოველდღიურად იგებენ რა ხდება სპორტში, რა სიახლეებია. ჩვენი გუნდის წევრები არიან ის ადამიანები, 1000-მდე ადამიანი საქართველოს მასშტაბით, რომელიც ჩვენ ღონისძიებებში ნამყოფია, შემოგვიერთდა, მიიღო გამოცდილება და გვაქვს მათი ჩამონათვალი ინფორმაცია, რომ საჭიროებისამებრ ჩავრთოთ ხოლმე სხვადასხვა ღონისძიებაში. Ამას იმიტომ გეკითხებით, რომ თითქოს ერთ წელიწადში 2025 წელს სტარდება ისი თქვენ ახალგაზრდული ოლიმპიადა ზამთრის და ამისათვის თუ ხართ მზად, რომ დაუშვათ თქვენმა ვოლონტიორებმა, ესე ვთქვათ, მიიღონ მონაწილეობა ზამთრის, ან თუ გაქვთ მაგის გამოცდილება? ჩვენ როგორც აღნიშნა უკვე გვაქვს საერთაშორისო ღონისძიებებში ჩართულობის გამოცდილება 2019 წელს, ზუსტად წალბორც ევროპის ჩემპიონატი და ჭიდაობის საერთაშორისო გრან-პრი ერთმანეთსაც დაემთხვა და ორი ღონისძიება ჩავატარეთ ერთობლივად. გვაქვს საკმაოდ დიდი დაგროვებული გამოცდილება და რა თქმა უნდა გამოვთქვამთ მსვლელობას, რომ ყველა ღონისძიება, რომელიც იქნება, ჩვენ გქონდეს ჩვენი როლი, ჩავერთოთ, დაвихმაროთ იმ ორგანიზაციას თუ ფედერაციას, რომელსაც ექნება საჭიროები სხვადასხვა მიმართულებით. Და კიდე ერთ შეკითხვა მაქვს, თქვენ თქვით, რომ ეყოლება 20 ახალგაზრდა სპორტსმენი ელჩი, ეს რას ნიშნავს? კიდე ერთხელ გამიშიფრეთ რა. Კი ბატონო, ეს მოსმენაზე არ მიგვქვამს. ჩვენი მიზანი, როგორც აღინიშნა უკვე მოსმენის დროს, არის ახალგაზრდა სპორტსმენების წახალისება, მათი ცნობადობის ამაღლება. ამიტომ გადავწყვიტეთ ერთ-ერთი ინიციატივა, რომ მომავალ წელს გვეყოლება 20 ახალგაზრდა ელჩი, რომელსაც ჩვენ დავეხმარებით იმაში, რომ გაზარდონ თავიანთი ცნობადობა, მიუცემთ მათ საშუალებას, რომ გაიარონ კონსულტაციები სოციალური მედიის მიმართულებით, დავეხმარებით იმაში, რომ იყვნენ უფრო წარმატებულები და თავის შედეგებს უფრო მეტად გაუსვან ხაზი. შესაბამისად მივცემთ სხვადასხვა ტიპის ეკიპირებას, მოვამზადებთ მათზე პატარა რუბრიკებს და ამ ყოველფრით შევეცდებით, რომ ეს 20 ახალგაზრდა, რომელიც 2024 წელს ჩვენი ელჩი იქნება, კიდევ უფრო ცნობილი გახდეს, იმიტომ რომ ძირითადად აქცენტი გვაგაკეთებული 15-17-20 წლამდე. ყველაზე დიდი ასაკობრივი კატეგორია არის 23. 23 წლამდე ახალგაზრდებზე, რომლებიც ძალიან მალე გახდებიან დიდი შედეგების მქონე სპორტსმენები. დიდი მადლობა და მინდა სანამ საკითხი დამთავრდება, თქვენ 26 დეკემბერს ორგანიზაციის იუბილე გაქვთ, როგორც ვიცი და მინდა რომ წინასწარ მოგილოცოთ. უღრმესი მადლობა. Და მადლობა გითხრათ. იცით რა, დიახ, ალბათონ გრეტა, თქვენ ისეთ სასურველი სტუმარი ხართ კომიტეტზე, რომ გაქვთ ყველაფრის უფლება. მოგესალმებით. გვიან შემოგიერთდით და შეიძლება ითქვა კიდევაც, მინდა პირველ რიგში წარმატებები გისურვოთ. ზოგადად თუ გაქვთ პრაქტიკაში მოხალისეების მიმართულებით, ვინაიდან სხვადასხვა სპორტს გულშემატკივრობთ, საერთაშორისო ფესტივალები ან ღონისძიებები რო არის, შეიძლება უცხოელი იყოს მოხალისე და ქონდეს სურვილი ერთად ჩამოვიდეს საქართველოში და შეუერთდეს ქართველ მოხალისეს. და თუ არის ეს პრაქტიკა, თუ იგეგმებით ამ მიმართულებით თანამშრომლობისთვის? მადლობა. Მადლობა, მადლობა კითხვისთვისაც. პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, რომ დაფინანსება, როგორც წეგან თქვი, არ გვაქვს, შესაბამისად ამ მიმართულების დანერგვა აქამდე არ მოხერხებულა, თუმცა იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო პრაქტიკა იქნება უცხოელი მოხალისეების ჩამოყვანა და სხვადასხვა ღონისძიებებში ჩართვა ჩვენს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებში.
უშუალოდ ჩვენ როგორც აღნიშნე გავსულვართ კიდევაც დავეს წარედ ღონისძიებას აღნიშნულ მსოფლიო ჩემპიონატზე ვესაუბრეთ იქ თურქ მოხალისეებს ასე ვთქვათ და მათი გამოცდილება წამოვიღე და პარალელურად 2020 წელს პანდემიის დროს ვიყავი საერთაშორისო საუნივერსიტო სპორტის ფედერაციის ელჩი სადაც რა თქმა უნდა უცხოური პრაქტიკაც გავიზიარე მოვისმინე მათზე ინფორმაცია და შემდეგ რიგი დეტალები დავნერგე თუმცა ჯერჯერობით არ მოხერხებულა ის რომ ჩამოგვ ყანა და იმედი გვაქვს რომ ამ ყველაფერსაც დავადგავთ საშუალს. მადლობთ. კიდე ხო არ აქვს სურვილი ახალგაზრდებს. კარგით. ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ თქვენ ესეთი საინტერესო ინფორმაციისთვის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გავიგოთ თქვენი ორგანიზაციების ჯერტი არსებობა ჩემთვის რომ არ იყო ცნობილი თქვენი ორგანიზაციის შესახებ. მას შემდეგ რაც თქვენ მომძანდით და ჩვენ დავინტერესდით ამის შემდეგ უამრავი ინფორმაცია ავკრიფეთ თქვენ შესახებ და მინდა წარმატებები გისურვოთ. მინდა შემოგთავაზოთ თანამშრომლობა კომიტეტთან, იმიტომ რომ იმას არნიშნავს ახლა ახალგაზრდობა თუ არ ქვია სპორტის კომიტეტს, ის იმას არნიშნავს, რომ ახალგაზრდობის საკითხები ჩვენგან შორს არის, იმიტომ რომ ჩვენ ერთი გუნდი ვართ სულაკ, ვისაც ხედავთ უმრავლესობა და არ აქვს მნიშვნელობა რომელი კომიტეტის წარმომადგენელი იქნები, თუ ეს საკითხი ისეთია, რომელიც ჩვენ გუნდს ესე ვთქვათ, მიესადაგება და მისაღები არის, ჩვენ ყოველთვის მზადა ვართ თქვენთან თანამშრომლობისთვის და გითხარით კიდეც, რომ ჩვენი თხოვნა არის, რომ ჩვენ კომიტეტთან აქტიურად ითანამშრომლოთ ამ სოციალურ საკითხებში, სოციმედიის საკითხებში და მინდა არ გითქვათ თანადგომა, გვერდზე დგომა და გისურვოთ წარმატებები. დიდი მადლობა ესეთი ბატონ ზურაბს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციისათვის. ღრმესი მადლობა და ჩვენს გამოვთქვამთ რა თქმა უნდა მსაუბრებას თანამშრომლობის. მადლობთ. ამ საკითხთან დაკავშირებით ვინც იყვნენ მოწვეულები და შეგიძლიათ დავწანდეთ თუ სურვილი გაქვთ შეგიძლიათ დაესროთ კომიტეტს. დიდი მადლობა. შემდეგი საკითხი არის სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტთან. ჩვენ რო იცოდეთ ამ კომიტეტის შემდეგ გადამული გვექნება მეორე კომიტეტის, იმიტომ რომ ვადებში შემჭდრებულ ვადებში ვერ ვეტევით და ასე რომ აუცილებელი ჩასატარებელი კომიტეტი ქონდა, ამიტომ კიდე ერთი კომიტეტი გვექნება, როგორც კი დამთავრდება ეს სამწუთიანი შესვენება და შემდეგ კიდე გვექნება. სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტთან არსებული სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს შემადგენლობაში ცვლილება ცვლილება არა, დამატება ხდება. რადგანაც წარმატებული ესე ვთქვათ ჩვენი წარმატებული ფედერაციები ამ საბჭოში არიან, გვინდა საბჭოს შევთავაზოთ და საერთოდ კომიტეტს შევთავაზოთ ამ საბჭოში თამაზ გეგეშიძის, გეგა გეგეშიძის, როგორც ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტის წევრობა და კომიტეტს თხოვ ხარი დაუჭიროთ და კენჭი უყაროთ ამ საკითხს, ვინ არის მომხრე რომ ბატონი გეგა იყოს წევრი. დიდი მადლობა ბატონ გეგა, გილოცავთ და თქვენ მინდა გითხრათ რომ ეს თქვენი დამატებითი კიდევ ესე ვთქვათ დატვირთვა იქნება და მადლობთ. ეხლა ერთი სამწუთიანი შესვენება გვექნება და განვაახლებთ შემდეგ კომიტეტს, რომელზეც განხილული იქნება ესე ვთქვათ ჭიდაობის ეროვნული ფედერაციის მიერ 23 წელს განხორციელებული და დაგეგმილი განხორციელებული ღონისძიებები და დაგეგმილი საქმიანობა 2024 წლისთვის და ოთარ მაღლაკელიძე გააკეთებს ინფორმაციას. ოთარ, მზად ახართ ხო? ნანა მაიას და მეგობრებო, დადგა დრო და გთხოვთ დაიკავოთ ადგილები. კორომი გვაქვს.
Magda Corumi Guacs, Zandi Di Madluba. Patonu Pata. Patonu Pata. Მოკლედ ვიწყებთ კომიტეტის თემას. Გვაქვს ერთი საკითხი, ეს არის საქართველოს შიდა უზერმონული ფედერაციის 23 წლის 2023 წელს განხორციელებული ონისძიებები და დაგეგმილი საქმიანობა. ბატონ როთარ მაღალკელიძეს ვთხოვთ. ბატონ როთარ, რამდენი მოკლედ ისე ყოვლის მომცველად. მოგესალმებით. სანამ მთავარ თემაზე დავიწყებ საუბარს, მინდა გითხრათ, რომ 2023 წელს შესრულდა 30 წელი საქართველოს გაერთიანებული ჭიდაობის ფედერაციის შექმნიდან. ამასთან დაკავშირებით 2024 წელს დასაწყისში გეგმავთ ჩვენ პრეზენტაციას და წინასწარ გეპატიჟებით, უფრო დაწვრილებით შემდეგ გაცნობებთ. პირველ ყოვლისა მადლობას მოგახსენებთ, რომ დაინტერესდით ჭიდაობაში მიმდინარე პროცესებით და მოგვეცით საშუალება შევაჯამოთ 2023 წლის სეზონი. მინდა ცოტა უკანაც გავიხედოთ და 2-3 სიტყვით განვლილ გზაზეც ვთქვა, ძალიან მოკლედ. მინდა ჭიდაობა საქართველოს სპორტის ყველაზე წარმატებული სახეობა ისტორიულად, ქართველ სპორტსმენთაგან ყველაზე მეტი მედალი ოლიმპიურ თამაშებსა და მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატებზე მოჭიდავეებს აქვთ მოპოვებული და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ სტატისტიკაში ეს უპირატესობა შენარჩუნდეს, გაიზარდოს. დავიწყებ 2023 წლის ყველაზე შთამბეჭდავი გამარჯვებით. ეს არის უბრალოდ ყველაზე შთამბეჭდავი გამარჯვების ავტორით, რომელიც ჩვენთვის წლის სპორტსმენია ჭიდაობაში ყოველ შემთხვევაში. ეს არის პერსონალური სტილით მოჭიდავე ლერია ბულაძე. ამ ბიჭმა წლევანდელ სეზონში მოიგო ყველაფერი, რისი მოგებაც კი შეიძლებოდა. გახდა ევროპის ჩემპიონი, შემდეგ გახდა მსოფლიოს ჩემპიონი, შარშანის ევროპის ჩემპიონი იყო. ბატონელი რო არის, ხო? მსოფლიოს ჩემპიონატი ფინალი საკმაოდ საკამათო გადაწყვეტილებებით წააგო და წელს დაამტკიცა, რომ ჩემპიონია ის და ძალიან ადვილად მოახერხა ყველა მეტოქის დამარცხება. ევროპის ჩემპიონატი გამორჩეულად წარმატებული იყო ჭიდაობის ფედერაციისთვის, რადგან მოიპოვა საქართველოს თავისუფალი და პერსონალური სტილით მოჭიდავეთა ნაკრებებმა სულ 11 მედალი, 20 სპორტსმენი იყო წასული და 11 მედალი, ეს სარეკორდო რაოდენობა, ასეთი შედეგი არ ყოფილა. ხარისხობრივად არ ვამბობ, ვამბობ რაოდენობით, იმიტომ რომ სტაბილურად გუნდი იყო ძირითადად დაკომპლექტებული, განსაკუთრებით თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრები, დებიუტანტებით, ახალგაზრდული და 23 წლამდელთა ნაკრებიდან დაწინაურებული სპორტსმენებით და მათ შეძლებს საპრიზო სამეულში მოხვედრა. გამოვარჩევ ასევე გივი მაჭარაშვილს, რომელიც ევროპის ჩემპიონი გახდა თავისუფალი სტილის ჭიდაობაში და ამასთან ის მოგვიანებით მსოფლიოს ჩემპიონატზე ოლიმპიური თამაშების ლიცენზიასაც დაეუფლა, რაც შეეხება ასაკობრივ ნაკრებებს. ტრადიციულად ძალიან ბევრი გამარჯვება მოიპოვა საქართველოს 15, 17, 20 და 23 წლამდელთა ნაკრებებმა ამ ასაკობრივ ჯგუფებში, როგორც წესი, გაცილებით ტრადიციულად ესე მოდის მაღალია შედეგიანობა ვიდრე უპროსებში და განსაკუთრებით გამოსარჩევი იყო 15 წლამდელები. მსოფლიოს ჩემპიონატი ამასაკში არ იმართება, იმართება მხოლოდ ევროპის, უბრალოდ კონტინენტური პირველობები და ევროპის ჩემპიონატზე ჩვენმა ნაკრებმა 2023 წლის ევროპირველობაზე აჩვენა ბრწყინვალე შედეგი 10 სპორტსმენიდან თავისუფალ სტილით ჭიდაობაში 9 მოიპოვა მედალი ევროპის ჩემპიონატზე, ბეზრომაუსი კი 5 მედალი მოიპოვეს სპორტსმენებმა და აქედან იყო 3 ოქროსი. ევროპის ჩემპიონები გიგი ფაქსაძე, ერეკლე თაუბერიძე და ლუკა მარტიაშვილი გახდნენ. 17 წლამდელთა ნაკრებებმა ორივე სტილით ჭიდაობაში შეძლეს ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატებზე საქართველოს ჰიმნის აჟღერება, ბეზრომაული სტილით მოჭიდავე ჭაბუკები ევროპის ჩემპიონატზე 10 სპორტსმენით ამოვიდნენ და მათგან 8-ამ აიღო მედალი. 6 ფინალი იჭიდავეს სულ და 3-მა მოახერხა გადამწყვეტ ბრძოლაშიც გამარჯვება, გუნდური შედეგიც ლოგიკური იყო პირველი ადგილი. იმავე ევროპის ჩემპიონატზე თავისუფალი სტილით მოჭიდავეებმა ერთით ნაკლები 7 მედალი
აიღეს, ესეც 10 წონაზია საუბარი და მხოლოდ 3 წონა იყო ისეთი, სადაც ქართველი ვერავიდა კვარცხლბეკზე, მსოფლიოს ჩემპიონატზე ბერძნულოველებს სამივე სინჯი თითო მედალი ჰქონდათ და გუნდური მესამე ადგილი, თავისუფლებმა კი თითო ოქროს და ბრინჯაოს მედლები იკმარეს. უნდა გამოვარჩიო საბა ფურცელაძე და სანდრო ყურაშვილი, ესენი არიან სპორტსმენები, რომლებმაც წლეულს 2023 წელს ოქროს დუბლიში ასრულეს ასე ვეძახით, როდესაც სპორტსმენი გახდება ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი, ასევე ოქროს დუბლით დაასრულა სეზონი ბერძნულოვანი სტილით მოჭიდავემ აჩიკო ბოლქვაძემ. ის ფავორიტის სტატუსით გამოვიდა ევროპის და მსოფლიოს 20 წლამდელთა ჩემპიონატზე, რადგან ზურგს უმაგრებდა შარშანდელი ოქრო ვერცხლი, ევროპის ჩემპიონატის ოქრო და მსოფლიოს სვერცხლი, ამჯერად სეზონის ორივე უმთავრეს შეჯიბრებაზე დაუმარცხებლად გამოვიდა. ამავე ასაკობრივ ჯგუფში წლეულს ევროპის ჩემპიონატზე კიდევ 3 ოქროს მედალი ჰქონდა საქართველოს ნაკრებს, ახალგაზრდულ ნაკრებს, 20 წლამდელებს. ოთარადეიშვილი თავისუფალი სტილით ჭიდაობაში გახდა ჩემპიონი, ანრი ხოზრევანიძე და გორ აივაზიანი კი ბერძნულ რომაულში. ბოლოს 20 წუთით 23 წლამდელთა ნაკრებზეც გეტყვით, ევროპის ჩემპიონატზე ორივე სტილში უხვად ჰქონდა მედლები და გუნდური მესამე ადგილები დაიკავა საქართველოს ნაკრებმა. ჩემპიონები ანდრო მარგიშვილი და დიეგო ჩხიკვაძე გახდნენ. მსოფლიოს კონკურენციაში კი ოქროს მედალს გიორგი თოხაძე დაეუფლა. 2023 წლის გამარჯვებებში აუცილებლად უნდა ვახსენო ჭიდაობის სახეობა გრეპლინგში მოპოვებული ისტორიული ოქროს მედალი მსოფლიოს ჩემპიონატზე. ეს საქართველოში ახლა იდგამს ფეხს, ასე ვთქვათ, ბოლო წლებია, რაც ჩამოყალიბდა გრაპლინგის ნაკრები. არასრული შემადგენლობით გამოდის ტურნირზე, რადგან ჯერ არა აქვს იმდენად, არ არის იმდენად პოპულარული საქართველოში და სასიხარულოა უკვე ოქროს ისტორია გაიხსნა და მსოფლიოს ჩემპიონი ქვავს. ასევე გამოვარჩევდი უკვე შეჩვეულ წარმატებებს ქვიშის ჭიდაობაში, სადაც ჩვენი ნაკრები ერთ-ერთი საუკეთესოა მსოფლიოში. აქვე ერთი ისტორიული და საამაყო შედეგის შესახებაც გეთხვით, რომელიც 2023 წელს დაფიქსირდა. გასულ სეზონში ბერძნულ-რომაული სტილით ჭიდაობაში საქართველოს ნაკრებმა მოახერხა აბსოლუტურად ყველა ასაკობრივ ჯგუფში ხოლო და მსოფლიოს ჩემპიონი ასეთი რამე არ ყოფილა ჯერ, ანუ 15 წლამდე, 20 წლამდე, 17 წლამდე, 23 წლამდე და დიდებში ყველა ასაკობრივ ჯგუფში საქართველოს ბერძნულ-რომაული სტილით ჭიდაობაში ყავდა მსოფლიოს ჩემპიონი. მოხსენება გამვლილი გზის შეჯამებით დავიწყე, მაგრამ შეგნებულად არ ვახსენე ბოლო წლების რამდენიმე გამორჩეული წარმატება. ამის გარეშე არ მინდა მაინც რომ დავამთავრო. ერთი ორს გავიხსენებ. 2017 წელს ჭიდაობის ისტორიაში პირველად საქართველოს ნაკრების წევრმა მოიპოვა მედალი ქალთა ჭიდაობაში უმაღლესი რანგის შეჯიბრებაზე ევროპის ჩემპიონატზე. ყველაზე სასიამოვნო კი ისაა, რომ ეს არ იყო ერთჯერადი გაელვება ჩვენი ქართველი ქალი მოჭიდავის. მას შემდეგ ბოლო წლებში სტაბილურად ქართველი სპორტსმენი გოგოები, რომლებიც სულ რამდენიმე არიან, მაგრამ მაინც სტაბილურად ახერხებენ, რომ შევიდნენ საპრიზო სამეულში ასაკობრივ ჩემპიონატებზე. წელს იყო 15 წლამდელებში, ორი გოგონა ყავდა, ერთს ძალიან ცოტა დააკლა ბოლო წამზე, დაკარგა ოქროს მედალი და ვერცხლი ეუფლა, მეორე ბრინჯაოს პრიზიორი გახდა. აუცილებლად უნდა გავიხსენო 2019 წელი, როდესაც ასევე პირველად ქართული ჭიდაობის ისტორიაში ერთ მსოფლიოს ჩემპიონატზე საქართველოს ყავდა საქართველოს ჰიმნი აჟღერდა 4 ჯერ. 4 მსოფლიოს ჩემპიონი ყავდა ერთ წელიწადში და ესეც აქამდე წარმოუდგენელი შედეგი იყო და ჯერჯერობით საუკეთესო შედეგად რჩება, იმედია გაუმჯობესდება. იყო ასევე მწვრთნელების აღიარება, საქმიანი მემორანდუმები თბილისში გამართული მსოფლიოს ჩემპიონატი ვეტერანთა შორის, რომელმაც UEFA-ს მსოფლიო ჭიდაობის გაერთიანების უმაღლესი შეფასება დაიმსახურა. დაუბრუნდები მიმდინარე სეზონს, შედეგებზე უკვე ვილაპარაკე და ახლა მინდა ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებიც გავიხსენო, რომლებიც წლეულს იქნა მიღებული და რომლებიც ჭიდაობის წინსვლისთვის მართლა უმნიშვნელოვანესია. კულტურისა და სპორტის სამინისტროს გვერდში დგომით, ხანგრძლივი პაუზის შემდეგ როგორც იქნა მოხერხდა და წლეულს საგზმობლად გაიზარდა სახელფასო ფონდი საქართველოს ჩემპიონ პრიზიორებისთვის, სპორტსმენების მოჭიდავეებისთვის და ასევე მსაჯებისთვის. დიდი მადლობა ყველას, ვისაც ამ გადაწყვეტილებაში წვლილი მიუძღვის. ნუ გამოწვევებზე და პრობლემებზე არ მითქვამს, ამასთან დაკავშირებით ძალკე პროექტი მქონდა, რომელიც თემა უბრალოდ საპილოტე პროგრამის, თუ სურვილი იქნება მასაც მოგახსენებთ, უფრო პრობლემურ საკითხებს ეხება ის. ეს უბრალოდ შეჯამება და სტატისტიკა იყო. თუ რამე შეკითხებია, შემდეგ სანამ გადავიდოდე რა ვიცი. საუკეთესო ფედერაცია გახდა ორჯერ ბოლო 5 წელიწადში ჭიდაობის ფედერაცია საქართველოს. მომავალი წლის? მომავალი წლის გეგმებზე რა ვიცი?
მომავალი წლის გეგმებზე მომავალი წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი, იმიტომ რომ ოლიმპიური თამაშების ლიცენზიები თამაშდება მომავალ წელს, იყო ერთი მსოფლიოს ჩემპიონატი, რომელზეც ადგილების მიხედვით გაიცა პირველი ლიცენზიები, თავარი სალიცენზიო შეჯიბრებები აქვს გაზაფხულზე, ეჯერ ევროპის, შემდეგ კი მსოფლიოს სალიცენზიო შეჯიბრებები, საქართველო იყო ერთ-ერთი კანდიდატი, რომ ეს ემასპინძლა ევროპის სალიცენზიო შეჯიბრისთვის. საბოლოოდ გამოვიდა, რომ არჩევანი საერთაშორისო ფედერაციამ არ გააკეთა საქართველოზე, მაგრამ ვეცდებით, რომ მაინც კარგად გამოვიდეთ და რაც შეიძლება მეტი ლიცენზია მოიპოვოთ და უკვე მომავალ წელსვია ოლიმპიური თამაშები და იქაც გავახაროთ გულშემატკივრები. რამდენი ლიცენზია არის ახლა? ამჯერად არის თითო ლიცენზია. არა, არა. სულ რამდენი არის? რამდენი წონა არის თქვენ? სულ არის 6 ლიცენზია თითოეულ მასში. ანუ 6 წონით კატეგორიაშია თითო ცოტა ჩვენთან წონები მეტია ვიდრე ოლიმპიური სალიცენზიო წონები სხვა არის და მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატზე გაცილებით მეტია წონითი კატეგორიები და აქედან გამომდინარე არის წონები, სადაც ყავს მსოფლიოს საუკეთესო მოჭიდავეები, თუნდაც ლერი აბულაძე ვახსენე, რომელიც სამწუხაროდ მისი წონა არ არის ოლიმპიური წონითი კატეგორია და იმისთვის, რომ ოლიმპიადაზე მოხვედრა და ოლიმპიური მედალი მიამატოს მან თავის მონაგარს, აუცილებლად არ უნდა დაიკლოს, არ უნდა მოიმატოს, რაც სპორტსმენისთვის არ არის ადვილი და აქედან გამომდინარე, ну, აპირებს როგორც ვიცი, მაინც რომ იბრძოლოს, მაგრამ ეს არის პრობლემა, რომ რამდენიმე სპორტსმენი, რომელიც არის მსოფლიოს მასშტაბით ძალიან ძლიერი საქართველოდან, იმის გამო, რომ მისი წონა არ არის ოლიმპიური პროგრამაში, ვერ ახერხებს ოლიმპიურ თამაშებზე გამოსვლას. ძალიან სამწუხაროა. ხო, არა, შეკითხები დეპუტატებს. დეპუტატებს არა აქვს შეკითხები. საკონსტიტუციო საბჭოს წევრებს ხო არა გაქვთ? ან სურვილი ხო არა გაქვთ? ბატონო დოთარ, მე მოყვებოდი თქვენ ესე იმას ჩამოთვლაში და 20 სპორტსმენი 11 მედალის და მე ვეღარ აკეთებ იმდენი მედლები ჩამოთვლა და საერთო ჯამში რა არა გაქვთ ციფრი, რამდენი მედალი გაქვთ აღებული 2023 წელს? ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატებზე, მხოლოდ ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატებზე იყო 72 მედალი. ეს იყო ყველა ასაკობრივ ჯგუფში და ბრავო. 72 მედალი და ვინც პრემია მიიღო სახელმწიფოსგან? ტურნირებზე დაახლოებით 400. მოსგან პრემია მიიღო, ესე ვთქვა, ხო? დიახ, რა ვინც სახელმწიფო პრემია მიიღო, კი. და საერთო ტურნირებზე, საერთაშორისო ტურნირებზე დაახლოებით 400-მდე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ სადღაც 380-დან 390-მდეა მე მგონი. მომავალ წელს ჩვენთან არაფერი არ ტარდება საერთაშორისო, რომელიც ლიცენზიას მოიპოვებს, არა ხო? არა, სალიცენზიოს კანდიდატები ვიყავით და სამწუხაროდ გაკეთდა არჩევანი აზერბაიჯანს, ბაქოზე. ვარა ხვინმეს კიდე შეკითხვა. მადლობთ, ბატონო დოთარ. დიდი მადლობა. შტამბეჟტავე იყო ძალიან, მაგრამ მე ერთ რაღაცას დავიწყებ, ჩემ უბრალოდ დავამთავრებ რა. ძალიან შტამბეჟტავე იყო თქვენი მოხსენება ციფრები, მაგრამ მინდა ბოლო დროინდელ მოვლენებს შევეხო, იმიტომ რომ არის ერთი ამბავი ატეხილი ხან ტელევიზია, მინდა ბოლო დროს ამ ფედერაციასთან დაკავშირებით მიმდინარე მოვლენებს შევეხო და მინდა მოუწოდო ყველას, ვინც ჩაბმულია ამ ესე ვთქვათ არასასიამოვნო სიტუაციაში, რომ გავახსენო უბრალოდ, რომ ჩვენ ვართ დიდი სპორტული ოჯახი და ამ სპორტულ ოჯახში ბევრი სახეობები შედის, რომელსაც აერთიანებს და უშუალოდ სამინისტრო ცალკე, ოლიმპიური კომიტეტი ცალკე, ნუ და შესაბამისად ფედერაციები და თუ რაიმე სიძულე წარმოიშვა, მე ვთვლი, ჩემი აზრია, სხვა შეიძლება სხვა აზრი ქონდეს, მაგრამ თუ რაიმე სიძულე წარმოიშვა სოციალური ქსელებით ამ საკითხების გარჩევა არ მიმაჩნია სწორედაც, თუმცა რაღაცა სირცხვილია მგონია რა. და იმან იმას ბრალი და მე თუმეტეს არ არის პრობლემა, აგერ გეგაგეგეშიძე აღმასკომის წევრიც არის ოლიმპიურის და ფედერაციის პრეზიდენტია, დაუძახე და კითხე რა, არ არის საჭირო ამას სოციალურ ქსელში ამ ამბების წერა და კაკუნი იმაზე რა ქვია კომპიუტერის კლავიშებზე რა. ძალიან სამწუხაროა ესეთი ამბავი რო ხდება, მაგრამ
tanki de unde mi-a dat retirat de la amatorul, ce mi-a dat să-mi suharut, îmi dă niram vici, am să cred că trebuie să-mi dau ca și revit. Sport mitumetes, im autor tan român, v-ați dat cu școala pe îmi dă niram vici, când a arts mi-a rovit, s-o dă arts mi-a rovit, ca vixenu, școala pe rați, nu dat ce ministru vizdus, ne bude da iho. Amitom, mă uit să văd la Svisac, ecut, nu se zdaviți, a ceartului am sakit hepsiro, dar anebet am socialul scelepsi, celez de nu ați zlut, sabab, schals, truilebit, nu ima șubit, nu coibat, am schals, dar amitom, ce mi-a zrele, este tiro, am sakit, mi ar trebui și dau, am taurut sau bare, dați gasarcovi, etmen, ci garcovi, egal, eti organizația tu, meure organizația, etmanici. Za antidimaluba comitet, dam. Camu de hada la parago pe clar. Ita pe rul la parago. Camu mai și tcui olimpiul mă comitet mă gâche teso. Imitorul corectul ico. Federația. Mă vizi zahir. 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 Mă Imitorul tapi respirabil care adam ianta. Romelta de sara corectul atunci când se tavida. Da tu gînda n-am tevas, gînda comitetze cam s-a dus. Argit, abera. Ce mi-a samțu harot metkiu? Tu crezi că am bine la mevici? Când am bine la mevici, dar nu mala pară. Cam o tichă de dar. Nu mala pară. Situația. Romelis. Nu mala pară. Pasuri gasă. Federația, iki danas. Corectul ico tu crezi că samotie. Situația da iseu dați mătu gînda. Ara periat sau mitzavie. Ara periat sau mitzavie. Este cu entuzi. Da, tavre comitet. Ara visarut cuia eg. Da tuen. Maxakis tuen. Corectulat, rodesat, la parago da gambodis da mogitsode da corectulat ila parago da kakuni da. Romel kakunzia la parage. Amitom tuen titon iqavit corectuli. Rodesat tuen ekhla dazabet situatsia. Araferi ar dazabula. Da itsqerebi da khalivit ra. Araferi ar dazabula da korektulebe iqavit tuen. Korektuli iqo me ase fikrob. Da tuen is korektuli iqo, orives korektuli da situatsia iqo damshidebuli. Damșidebuli. Gega, damșidebuli cu situația. Dacă la este cu trebuie să situația. Dacă damșidebuli are, dacă damșidebuli. Dacă damșidebuli Rați da și toc, itho, și să mă miște, da corectiv, da sacne. E ca când ise agdepții, ima să rachim. Arabi, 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 Federația zero este iko da ise iko. Iko pasuri dacebuli korektuli tkvengan. Ikidanats ar iko da rodesats ragatsa tsamoiqeba da kserši gamova. Igive situatsia una gaaketos olimpiurmo komitetmas. Tkvens una gaaketos garkveuzilat. Tu komiteti khart. Tkvens una gaaketot da korektulo komiteti vart. Chven daukapule da mouzoda virats. Chven komiteti vart. Komiteti vart da chven rat gaaketet ekha ganzxadeba komitetma. Da mouzodet. Mouzodet qvela mkhares. Qvela mkhares mouzodet. Qvela mkhares mouzodet. Ar mouzodet qvela mkhares. Ari egen. Strimida chatsaget da nakhet. Gadaakhvet da nakhet da uquret tkven. Tkven ragats mobzandit dges dildan komitetidan ragats tsutkhasiadze khart etqoba da ravits.
ეთყობა. დამთავრებულია კომიტეტის თომა, მადლობთ.